ნამდვილი პრინცესა. იყო და არა იყო რა, ღვთის უკეთესი რა იქნებოდა. იყო ერთი პრინცი, რომელსაც ურდა ცოლად შეერთო ნამდვილი პრინცესა. აიღო რკინის ჯოხი, ჩაიცვა რკინის ქალამნები და საცოლის საძებნელად გზას გაუდგა. იარა, იარა პრინცმა, მთელი დუნია შემოიარა. პრინცესებიც ბევრი ნახა, მაგრამ რომელი იყო, მათ შორის ნამდვილი ვერ გაარკვია. ძალზე დაღონებული დაბრუნდა პრინცისში. ხუმრობა ხომ არ იყო, კაცი ხელმწიფის შვილი უცოლოდ რჩებოდა. ერთ საღამოს ცა მოიქუფრა და ჭიქა ქუხილმა არი მარი შეაზანზარა. გვერდის ენასავით დაკლაკნილი ელვა თვალის მომჭრელად კაშკაშებდა. თითქოს ცა გაიხაო. წვიმისა შინელი თქეში წამოვიდა. ერთი სიტყვით ნამდვილი ქარიშხალი დატრიალდა. მოულოდნელად სასახლის კარიბჭეზე კაკუნი გაისმა. კარები მოხუცმა ხელმწიფემ გააღო და რას ხედავს? კარს იქით ლამაზი გოგონა დგას. ღმერთო ჩემო, როგორ განუმპულიყო. ტბებიდან ღვარა ჩამომდინარე წყალი პირდაპირ ქოშების წვერებში თითებთან ჩაედინებოდა და ქუსლებიდან გამოედინებოდა. ის კლიც ყნარად იდგა და ამბობდა, რომ ნამდვილი პრინცესა იყო. ამას ჩვენ აუცილებლად გავარკვევთ, გაიფიქრა გულში მოხუცმა დედოფალმა. იგი სათინებელ ოთახში გავიდა და საწორზე მოხუდოს მარცვალი დადო. ზემოდან კი 12 ლეიბი და იმდენივე საბანი დააწყო. სწორედ იმ საწორზე დააწმინეს ღამით პრინცესა. წუხე როგორ მოისვენე, თავაზიანად შეკითხნენ მას დედით. ოჰ, ძალზე ცუდად, გატანჯული ხმით უპასუხა პრინცესა. მთელი ღამე თვალიან მომიხუტებს, რაღაც მაგარ საგანზე ვიწეკი და მთელი ტანი დალურჯებული მაქვს. პირდაპირ საშინელება გამოვიარე. ყველანი მიხვდნენ, რომ მათ წინ ნამდვილი პრინცესა იდგა. აბა, ასეთი ნაზი დამგრძნობი არე, ნამდვილი პრინცესას გარდა სხვა ვინ შეიძლებოდა ყოფილიყო. გახარებულმა პრინცმა იგი ცოლად შეერთო. მუხუტოს მარცვალი კი სუსის კილაში შეინახეს. რომის ნახვა დღესაც შეიძლება, რასაკვირველია დღემდე თუ არავის საუწაპნია. იცოდეთ ბავშვებო, რაც აქ მოგიყევით, ნამდვილი ამბავი გახლავთ.